და აი აქ ვერ ვხვდები კიდე, ჩახოვის მწვანე ინთება და ზებრაც ინთება და აქ ზებრაზე კიდე ძალიან დატვირთული არის მოძრაობა და მერე საცობი, მერე არ დაგითმობ, მერე ზებრაზე ვინც გადადის იჩხუბობს, რომ ჩვენი მწვანეა და რატო არ ვითმობ. მოკლედ ესე ყველაფერს ხო და სანაპიროს თემას რო დაუბრუნდეთ, მარცხენა სანაპიროზე არის ძალიან ბევრი რაღაც გასაკეთებელი, იმიტომ რომ აი ეს ჭები, ანუ ისე არის მარცხენა ზოლში რა, აი ეს სწრაფი ზოლი ხო იდი ეს შეეგარდი არა, ეხა მაგ ზოლში რო ვიღაცა 20-ით მიდის, კაროჩე მოკლავენ მაგას, რომ აუ როგორ დადიხარ 20-ით, სწრაფი ზოლი არის, ანუ პირველივე შუქნიშანზე როგორც კი გადახვალ, არა მეორე შუქნიშანზე, მეორე შუქნიშანს რო გაცდები, აი მან უნდა იცოდე რა, ერთი 20 ჯერ მაინც უნდა იყო გასული, რომ მან ჩვეულებრივი მონახაზი არის საჭირო, როგორი მოძრაობით უნდა გახვიდე, როგორ მოძრაობით უნდა გაასწრო.